მოგესალმებით მსმენელებო, მე ახლა ვისაუბრებ პროექტ პრაიმ ჰაუსისა და საპატრიარქოს დაპირისპირებაზე. საინტერესო თემა არის ნამდვილად. სანამ დავიწყებდი ამ თემაზე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. თქვენ უკვე იცით, მაგრამ მაინც აღვნიშნავ, რომ პრაიმ ჰაუსი გადის საქართველოში რუსთავიორზე, ეს არის რეალიტი შოუ და ასევე გადის YouTube-ზეც, TikTok-ზეც და Instagram-ზეც, YouTube-ზე როგორც წესი სტრიმები გადის ხოლმე. მაისში დაიწყო ეს პროექტი. დიდი ხანი არ იყო საქართველოში რეალიტი შოუ, სადღაც 11 წელი და გადაწყვიტეს, რომ დაწყებულიყო და დაიწყო კიდევაც და მართლაც გაამართლა. ყველაზე რეიტინგული შოუ არის საქართველოში. ეს კარგად ცუდი ცალკე თემა არის, მაგრამ ესე არის. პრაიმ ჰაუსი დღეს საქართველოში არის ყველაზე რეიტინგული გადაცემა და რეალიტი შოუ არის და ხალხს აინტერესებს. პრაიმ ჰაუსმა ასაკი არ იცის, მას უყურებენ თინეიჯერებიც, ხანდაზმულებიც, ახალგაზრდებიც და რავი, საერთოდ ყველა რა. ძალიან პოპულარული არის. თან ეს პოპულარობა იმანაც გაზარდა რეალიტი შოუსა, რომ ეს გადაცემა ტელევიზორშიც არის და სოციალურ ქსელებში ყველგან არის. TikTok-ზეც არის, Instagram-ზეც არის, Facebook-ზეც არის, YouTube-ზეც არის, ანუ ბევრ რაღაცას მოიცავს. აქამდე საპატრიარქო ხმას არ იღებდა ეს გადაცემა, ხა რეკომენდირებული არ არის 10 წლის 11 წლის ბავშვებისთვის, თუ არ ვწდები. ასაკიც კი ადევს, რომ 14-15 წლამდე ბავშვებმა არ უნდა უყურონ და ტელევიზორში რუსთავიორზე როცა გადის გადაცემა, საღამოს 11 საათზე არის, ანუ ეს სპეციალურად არის გათვლილი, იმიტომ რომ საღამოს 11-დან 12-ამდე როგორც წესი ბავშვებს ზინავთ, ნუ ეს ბჭყალებში რა თქმა უნდა. და არ არის 7 საათზე და 8 საათზე ეს გადაცემა არ გადის ხოლმე და YouTube-ზე სტრიმები ხშირად გადიოდა ხოლმე. ანდღან იყო შემთხვევები, რომ 15-16 საათი გადამულად გადიოდა YouTube-ზე სტრიმები. Ну ეს შობელმა უნდა აკონტროლოს ბავში რას უყურებს და რას არა და არა სამღვდელოებამდე მთავრობა. აი აქ ეშილება სამღვდელოებას. აქამდე სამღვდელოება ხმას არ იღებდა, ჩუმად იყო და როგორც კი ერთ-ერთ გადაცემის დროს თავზე წამოიმხეს რაღაც ხელოვნური პენისები და ეს გააკეთეს ბავშვებმაც, მერე მიბაძეს ბავშვებმა, ერთ-ერთი მღვდელი გამოვიდა და დაგმო მთლიანად პრაიმ ჰაუსი საერთოდ და ესეთი გარყვნილება საქართველოში არ უნდა იყოსო პოპულარული და რაოდენ უცნაურიც არ არისო, არ უნდა იყოსო ეს გადაცემაო საქართველოში ყველაზე პოპულარული არისო და ბავშვებს ხრწნიისო და მომავალთაობას გვინადგურებსო, აი ესეთი გადაცემები არ უნდა იყოს ამ ქვეყანაშიო. რა თქმა უნდა ამას ხალხიც აყვა მრევლი, ასე ვთქვათ, და პრაიმ ჰაუსის სახლთან დიღომში აქციებიც კი გამართეს და რამოდენიმე დღის უკანაც კი იყო აქციები. ანუ დღითი დღე უფრო იზრდება ადამიანების რაოდენობა, თავიდან იყო სადღაც 20-30 კაცი და ეხლა უკვე ასეულობით არიან, 400-500 კაცი ალბათ მაინც იქნება. აქამდე საპატრიარქოს დუმდა, მაგრამ სანამ აი პენისი არ გაიკეთეს თავზე, მანამდე ხმას არ იღებდნენ საპატრიარქოს წარმომადგენლები. საპატრიარქოს აქ რა ეშლება? ანუ ეშლება ის, რომ მშობლის გადასაწყვეტი არის ბავში რას უყურებს და რას არა, არასრულწლოვანი ბავში, ხო? ანუ იქ საპატრიარქო არაფერ შუაში არ არის. ბავში თუ ჩუმად უყურებს რაღაცა გადაცემებს, ის გადაცემებს, რომლებიც ადებს 18 პლუსი, ეს მშობლის პასუხისმგებლობა არის და არა მღვდელის ან პატრიარქის ან მიტროპოლიტის. აი აქ ეშლებათ. ესე იგი, რა ხარ მშობელი ვერ აკონტროლებს, მე უნდა ვაკონტროლო. აი ეს გაგება აქვს საპატრიარქოს, რასაც რა თქმა უნდა არ ვეთანხმები. პრაიმ ჰაუსმაც უპასუხა, ასე ვთქვათ, ნაზღაიძემ ჩაწერა ერთ-ერთი ვიდეო, სადაც სხვათა შორის სიმართლეს იძახდა, რომ როცა 60 წლის მონაზონს აუპატიურებენ და ქალებზე ძალადობა მართლაც გახშირდა, ამაზე ხმას რომ არიღებენ, აი პრაიმ ჰაუსი მართლაც რა მოსატანი არის, აი 60 მონაზონი გააუპატიროს და საპატრიარქო დუმს ამ ყველაფერზე. ქალებზე ძალადობა გახშირდა,
და ამ ყველაფერზე დუმს და პრაიმ ჰაუსის რაღაცა გადაცემაში რეალიტი შოუში ვიღაცა მხელონური პენისი რო წამოიწო თავზე ეს გახდა თურმე რაღაც ხმაურიანი და აღმაშფოთებელი საპატრიარქოსთვის. აი ეს გაგება ნამდვილად არ მომწონს და გეტყვით რატომაც დუმს საპატრიარქო მონაზონზე, იმიტომ რომ რაღაცა გაგებით ქალებზე ძალადობას და მონაზონზე გაუპატიურებას საპატრიარქო ამართლებს. ძველ აღთქმაში წერია ესეთი რაღაცა, ეხლა ზუსტი თავი არ მახსოვს, ესე ბიბლიის მკითხველივით მე თავებს არ ვიმახსოვრებ, რა ვიმახსოვრებენ ხოლმე 25 თავი და 26-ე, ესე არა, მაგრამ ესეთი რაღაც წერია ძველ აღთქმაში, რომ თუ კაცი გააუპატიურებს ქალს, თუ უნდა რომ ეს დანაშაული გამოისყიდოს, ის უნდა მოიყვანოს სოლად. ანუ რაღაც გაგებით, რაღაცა პროცენტებით გამართლებული არის გაუპატიურება ბიბლიის მიხედვით. ანუ შენ თუ აუპატიურებ ვინმეს ბიბლიის მიხედვით, იმას თუ მოიყვან შენ ცოლად, შენ ის დანაშაული გამოსყიდული აქვს. და ესეთი გაგება აქვთ მათაც და საერთოდ ქრისტიანული გაგება, ქრისტიანული მორალი, ესე იგი ძველი აღთქმა თუ ახალი აღთქმა, ქალებს არათანასწორებს კაცებთან. თანასწორები ქალები არ არიან კაცებთან. ანუ ქრისტიანული გაგება ესეთი არის. ჯერ არის კაცი და მერე არის ქალი. ანუ ქალი არის კაცის მორჩილი. ხოლო კაცი ღმერთის მორჩილი. აი ესე არის დაკანონებული ქრისტიანულად. ეს ქალებს უფლებები ლიბერალიზმმა და ფემინიზმმა გაუზადა, თორემ მანამდე არ ქონდათ გაზრდილი უფლებები. და ეს რაღაც ალმაცერად უყურებენ ქალებს სამღვდელოებაში. რაღაც როგორც აი მეორე პირები, თავარი პირები კაცები არიან, ნომერ პირველები და ქალი არის ნომერი მეორე და იმიტომაც არ არიან აღშფოთებულები იმაზე, რომ ქალებზე ძალადობა გახშირდა, მაგრამ ის რომ ამას ბავშვები უყურებენ პრაიმ ჰაუს და ბაძავენ, ეს მათთვის აღმაშფოთებელია, იმიტომ რომ ეს ბავშვები რო გაიზრდებიან, მე ესენი ჩვენი მრევლი არ იქნებიან და შეიძლება დაგვიპირისპირდნენ. რეალურად ანა ქართველების გარყვნილებაზე ფიქრობენ ესენი? არა, ფიქრობენ იმაზე, რომ შემდეგი მომავალი თაობა ჩვენ უარს გვეტყვის. ანუ უარის ხმარაში გამოიხატება, არ იქნებიან რელიგიურები, არ იყვნენ ეკლესიაში და ასე შემდეგ. ანუ დაგვცილდებიან ჩვენ. ჩვენ მასხრათ ასაგდები გავხდებით მომავალი თაობისთვის და იმაზე უნდა ვიზრუნოთ, რომ მომავალი თაობა გავზადოთ მართლმადებლად, იმიტომ რომ შემდეგში ჩვენ გვემსახურონ. რეალურად თავის მარებს უფრთხილდებიან, თორემ სუ ფეხებზე კიდიათ ვიღაცის ბავში რას უყურებს ან რას აკეთებს. თავის თავზე ფიქრობენ რეალურად. ასევე ერთ-ერთმა მღვდელმა აღნიშნა ის, რომ აი ესეთი გადაცემაო, როგორი გადაცემაც არის პრაიმ ჰაუსიო, საქართველოს არის ყველაზე პოპულარულიო. რატომ არის პოპულარული? კითხვა უნდა დაისვას, ხომ? თუ საპატრიარქო თვლის, რომ ეს გადაცემა არის რაღაცა გარყვნილებას ქადაგებს ეს გადაცემა და ბავშვებისთვის არ შეიძლება და რაღაცა ყველანაირი ამორალურ რაღაცები კეთდება ამ გადაცემაში, მაგრამ ერი მაინც უყურებს ამ გადაცემას. თან როგორ უყურებს? ყველაზე პოპულარული გადაცემა არის. რატომ უყურებს ესეთ გადაცემას? თუ ქართველი ერი არის რაღაცა ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყანა, ზნეობრივად რაღაცა მაღლამდგომი ხალხი არის, რატომ უყურებს მაინც ესეთ გადაცემას ხალხი? ესე იგი, საპატრიარქოს თუ დაუჯერებთ, თუ გარყვნილებაა პრაიმ ჰაუსი, ერში გარყვნილებისაკენ სწრაფვა არის მოთხოვნილება. ერს აინტერესებს მაგარი ნაშები რომ არიან პრაიმ ჰაუსში, ერს აინტერესებს ერთმანეთს რომ აგინებენ და რომ ჩხუბობენ ერთმანეთში. ერს მეცაც გეტყვით, სექსიც აინტერესებს, უბრალოდ არ ხდება. აი სექსი რომ ყოფილიყო პრაიმ ჰაუსში პირდაპირ ეთერში, ძალიან ბევრი ნახვა ექნებოდა მაგას. ანუ დასკვნა ის არის, რომ ერს აინტერესებს ესეთი რაღაცეები. შესაბამისად, საპატრიარქოს გაგებით მთელი საქართველო დიდი უმრავლესობა არის გარყვნილი და თქვენ საპატრიარქო თავის ჭკუაში აკავებს ამ გარყვნილებას. ანუ ღვთისმშობლის წელიხვედრი ქვეყანა თუ არის საქართველო, ამდენი წელია ქრისტიანები თუ ვართ და რაღაცა ღმერთი განსაკუთრებულად უყურებს საქართველოს და ამდენი წმინდა მამები ყავდა ჩვენ და 100,000 კაცი შეეწირა ხატების გულისთვის, რატომ აქვს ინტერესი ამერს იმისა, რომ ესეთ გადაცემებს უყუროს? აი კითხვა ისმევა, რატომ აქვს ეს ამ ინტერესი? ესე იგი, თქვენ კარგად ვერ მუშაობთ, ხო? თქვენი მიზანი რა არის? რომ ესეთი გადაცემები არ იყოს პოპულარული, ხალხი იყოს ქრისტიანი, მართლმადებელი, კონსერვატორი, მაღალი ზნეობა ქონდეს, ტრადიციულები იყვნენ. ანუ საპატრიარქოს მიზანი ხო ეს არის? მაგათ იდეოლოგია ხო ეს არის? ესე იგი, კარგად ვერ მუშაობთ.
იმიტომ რომ პრაიმ ჰაუსი პოპულარულია. თუმცა კარგად ვერ მუშაობს, ის უნდა გადადგეს. ასე რომ საპატრიარქო მთლიანად დასახური არის, მე ამის თქმა მინდა. პრაიმ ჰაუსმა ცოტა უკან დაიხია, ეს არ მომეწონა ეს. სადღაც 2-3 კვირა სტრიმები, YouTube სტრიმები ხშირად აღარ გადის ხოლმე, იმიტომ რომ უნდა რომ ეს დაძაბულობა საპატრიარქოსა და პრაიმ ჰაუს შორის ჩაწყნარდეს, იმიტომ რომ აი ხშირად აღარ გავახომე. მხოლოდ და მხოლოდ 11 საათზე გადის ხოლმე რუსთავიორზე, აი სტრიმები რომ იყო ხოლმე, ლაივები აღარ გადის ხოლმე, იმიტომ რომ ცოტა შეეშინდასავით პრაიმ ჰაუს იმისა რომ უფრო არ გამწოვდეს სიტუაცია. რეალურად, ანუ როგორ უნდა გამწოვდეს სიტუაცია, კიდაც 10000 კაცი გამოიყვანონ აქციებით რას იზავენ. გადაცემა მაინც გავა, ხო ეს რუსთავიორი, ხო დამოუკიდებელი ტელევიზია ჭყალებში. ხო რაღაც სამთავრობო ტელევიზია არ არის ეს ჭყალებში. ხო რაღაც კერძო პირს ეკუთვნის, იკო ეკუთვნის და რასაც უნდა იმას გაუშვებს გადაცემაში, ხო? და დააწერს თუ მინდა 18 პლუს თუ უნდა 17 პლუს, რავი. რეალიტი შოუ ჩაოლბური რაღაც არის, ან ნებისმიერ ქვეყანაში ტარდება, ეხა თუ ირანი არ არის ან საუდის არაბეთი. ხო საქართველო, აი ამით და პატრიარქო ემსგავსება ნუ ირანს. აი ირანში არ იქნება ესეთი რაღაცები, ავღანეთში არ იქნება ესეთი რაღაცები, აკრძალული იქნება ესეთი გადაცემები და საპატრიარქოს უნდა რომ საქართველო იყოს ქრისტიანული ირანი. და ქრისტიანული საუდის არაბეთი. სანამ აქ ახალგაზრდები არსებობენ და სანამ პროგრესულად მოაზროვნე ხალხი არსებობს საქართველოში, მანამდე საპატრიარქო აი ამ ასპექტში თავისას ვერ გაიტანს, რაცა უნდა აქციები ჩაატაროს. ასე რომ საპატრიარქოს საქმე არ არის პრაიმ ჰაუსი როგორ გადაცემას გააკეთებს ან როგორ რეალიტი შოუს გააკეთებს. საპატრიარქომ თავის საქმეს მიხედოს, თუმცა რა უნდა მიხედოს იმასაც ვერ უძღვება წესიერად. მრევლს კარგავს და საფრთხეს გრძნობს. უფრო წლები რო გავა, 20 წელი, 30 წელი, უფრო და უფრო დაკარგავს მრევლს საპატრიარქო. აბოლოო ჯამში იქამდე მიულენეგენი რომ რავი საერთოდ გაუქმდება ეგ ორგანიზაცია ჩემი აზრით. ან ისეთი მხვდლები შევლენ, რომლებიც იქნებიან ჰუმანისტები და რეფორმაცია მოხდება შიგნით. ამით დავასრულე ეს ვიდეო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. ნახვამდის.